მარნეულში საახალწლო სამზადისი იწყება 19 დეკემბრიდან ქალაქში დამონტაჟდება საახალწლო განათებები. მარნეულის კულტურის ცენტრი მოქალაქეებს ერთი კვირის განმავლობაში სთავაზობს სპექტაკლებს, კონცერტებს, ადგილობრივი შემსრულებლების მიერ. 30 დეკემბერს ახალი წლის მოახლოებასთან ერთად ქალაქშიც იგრძნობა საახალწლო განწყობა. 31 დეკემბერს 6 საათიდან დაიწყება გალა კონცერტი ადგილობრივი და მოწვეული მომღერლების შესრულებით, რომელიც 8 საათზე მრავალჟამიერისა და გრანდიოზული ფეიერვერკის ფონზე დასრულდება. საახალწლო ღონისძიებებისთვის მარნეულის მუნიციპალიტეტმა 73,397 ლარი გამოყო. მარნეულის საახალწლო განათებები დამონტაჟდება ორშაბათიდან, იქნება საახალწლო ზეიმები ბავშვებისთვის, ასევე იქნება სპექტაკლები, იქნება ადგილობრივი შემსრულებლების სოლო კონცერტები. 30 დეკემბერს მინდა რომ გავაფრთხილო ყველა მარნეულელი, გამოვიდნენ გარეთ 5 საათიდან ესე დაახლოებით 7 საათამდე, იქნება გარე აქტივობა, იქნება ღია მანქანით, ანუ ღია მანქანით შემოივლიან მარნეულ სანტა კლაუსი, ზღაპრის გმირები დაარიგებენ ტკბილეულს და მოიწევენ მარნეულელებს საახალწლო ზეიმზე, რომელიც გაიმართება 31-ში, დაიწყება 3 საათიდან 31-ში. სანტა კლაუსი იქნება, ისევ ზღაპრის გმირები იქნება, იქნება გარე აქტივობები, საკმაოდ ლამაზი ღონისძიება გვაქვს დაგეგმილი და შემდეგ უკვე 6 საათიდან 8 საათამდე გალა კონცერტით დაიხურება ჩვენი საახალწლო ღონისძიება. დასრულდება მრავალჟამიერი და ფეიერვერკით, იქნება საკმაოდ თამბეჭდავი ფეიერვერკი, 20 ნახევარი გაგრძელდება. ყველა მარნეულელს ვთხოვ, რომ მობრძანდეს, დაესწროს ამ ღონისძიებას და შეიქმნას კარგი საახალწლო განწყობა.